მოგესალმებით ეთერშია გურიის ახალი ამბები, მე თამთა დოლიძევა. ოზურგეთში ნოდარ დუმბაძის სახელობის თეატრალური ფესტივალი დასრულდა. ამ დღეს და ასევე ოზურგეთის დრამატული თეატრის 155 წლის იუბილის აღსანიშნავად თეატრში საზეიმო ღონისძიება მოეწყო. ოზურგეთში ნოდარ დუმბაძის სახელობის მეოთხე თეატრალური ფესტივალი დასრულდა. ოზურგეთის დრამატული თეატრის შენობაში ფესტივალი საზეიმო დაიხურა. Და ასევე აღინიშნა ოზურგეთის თეატრის 155 წლის იუბილეც. ჩატარდა ფესტივალში მონაწილე თეატრალური დასების დაჯილდოება. ქართველი და უცხოელი სპეციალისტებისგან შემდგარმა ჟიურიმ სხვადასხვა ნომინაციაში გამარჯვებული თეატრები გამოავლინა. გრან-პრი თავისუფალი თეატრის სპექტაკლმა სამანიშვილის დედის ნაცვალმა დაიმსახურა, რომლის რეჟისორი გოგი მარგველაშვილია. Ნოდარ დუმბაძის სახელობის თეატრალური ფესტივალი 10 დღის მანძილზე გრძელდებოდა და მასში მონაწილეობას 18 ქართული და 8 უცხოური დასი იღებდა. Საზეიმო დაიხურა ოზურგეთის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი, რომლის ერთ-ერთი მთავარი მხარდამჭერები ვართ ჩვენ, კულტურის სამინისტრო და ჩვენს ერთგულ დონორებთან ერთად, ჩვენ შევძელით, რომ წლევანდელი გამოშვება ამ ფესტივალის ყოფილიყო უპრეცედენტოდ მასშტაბური. Მინდა გრან-პრის მომპოვებელს, ჩვენს ქართველ საამაყო რეჟისორს გოგი მარგველაშვილს მივულოცოთ დიდი გამარჯობა. ყველა იმ უცხოურ დას, რომელმაც სხვადასხვა ტიპის ნომინაციაში გაიმარჯვა, ასევე ჩვენს ქართველ მსახიობებს და მადლობა ვუთხრა ყველას იმისათვის, რომ ჩვენ ყველამ ერთად შევძელით დიდი ნოდარ დუმბაძის 95 წელი დაბადებიდან ასე საზეიმოდ, ასე მასშტაბურად და ასე ღირსეულად აღგვენიშნა. გილოცავთ ყველას. ძალიან მიხარია, რომ მივიღეთ გრან-პრი, რომ თავისუფალმა თეატრმა მიიღო გრან-პრი. Მინდა მივულოცო გოგი მარგველაშვილს, ჩემს მეგობარს და არაჩვეულებრივ რეჟისორს ისეთი სპექტაკლისათვის, როგორიც არის სამანიშვილის დედი ნაცვალი. Მადლობა გადაუხადო მას. Და საერთოდ მიხარია, რომ ვარ ამ ფესტივალზე, იმიტომ რომ შესანიშნავი ფესტივალია. Ის ყოველწლიურად უფრო და უფრო ვითარდება და უფრო და უფრო საჭირო და მნიშვნელოვანი ხდება. Და მომავალში მე ვფიქრობ, ის უფრო კარგი და უფრო მნიშვნელოვანი ფესტივალი გახდება. Მადლობა ყველას, ვინც გადაწყვიტა, რომ თავისუფალი თეატრი არის საუკეთესო თეატრი დღეს საქართველოში. ოზურგეთის სახელმწიფო დრამატულ თეატრში დასრულდა ნოდარ დუმბაძის სახელობის მეოთხე საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი, რომელიც წელს დაემთხვა საიუბილეო თარიღებს. Თეატრს შეუსრულდა 155 წელი, ხოლო ყველასათვის საყვარელ წერალს ნოდარ დუმბაძეს შეუსრულდებოდა 95 წელი. Მინდა მადლობა გადაუხადო საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს, ფესტივალის ყველა ორგანიზატორს, სპონსორს და მხარდამჭერს, ასევე ოზურგეთის დრამატული თეატრის დას და მთელს შემადგენლობას, ვისი ძალისხმევითაც და დაუღალავი შრომის შედეგად გურიის რეგიონს ჰქონდა შესაძლებლობა ემასპინძლა ასეთი მაღალი დონის ფესტივალისთვის. 10 დღის განმავლობაში თეატრის ამ უნიკალურ სივრცეში ქართველი და უცხოელი დასების მიერ გამართა ძალიან მაგარი და საინტერესო სპექტაკლები და შესაძლებლობა ჰქონდა ჩვენს თანამოქალაქეებს, სტუმრებს, რომ ენახათ ეს სპექტაკლები. Მადლობა მინდა გადაუხადო კულტურის სამინისტროს და ყველა იმ გენერალურ სპონსორს და იმ ადამიანს, რომლებიც ჩართული იყვნენ ამ ღონისძიების ორგანიზებაში. ოზურგეთში ვიზიტით მყოფი კულტურის მინისტრი თეა წულუკიანი სტუმრობდა ისტორიულ მუზეუმსაც. Ministri თანამშრომლებს შეხვდა და სამომავლო გეგმებს ესაუბრა. Კულტურის მინისტრი თეა წულუკიანი ოზურგეთის ისტორიულ მუზეუმს სტუმრობდა. Ministrმა მუზეუმის ახლად რეაბილიტირებული შენობა მოინახულა. Აქ დაცულ ექსპონატებს გაეცნო და თანამშრომლებს გაესაუბრა. Როგორც თეა წულუკიანმა განაცხადა, სამინისტროს კომუნიკაცია ექნება ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერიასა და ეროვნულ მუზეუმთან და სამინისტრო იმუშავებს იმაზე, რომ ოზურგეთის მუზეუმში დაცული უნიკალური ფონდი წარმოდგენილი იყოს როგორც მუდმივი, ასევე დროებითი გამოფენების სახით და ის ხელმისაწვდომი იყოს როგორც ქართველი, ისე უცხოელი დამთვალიერებლებისთვის. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა ძალიან ბევრ ძალისხმევას ახორციელებს იმისთვის, რომ ამ მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე სახლ-მუზეუმები, მაგრამ პირველ რიგში ეს მუზეუმი, რომელიც ოზურგეთშია განთავსებული,
იყოს ისე მოწყობილი, რომ მიიღოს როგორც ადგილობრივი ვიზიტორი, ასევე საერთაშორისო სტუმარი. Ჩვენ როგორც ჩანს, ვიქნებით საჭირო იმისათვის, რომ ვითანამშრომლოთ და ეს ყველაფერი, ეს გეგმები მალე ვაქციოთ რეალობად. Რასაკვირველია, ჩვენ პირველ ეტაპზე შევისწავლით ყველა იმ დოკუმენტაციას, რაც აქამდე წარმოებულა მუნიციპალიტეტს ერთის მხრივ და ეროვნულ მუზეუმს ან ცენტრალურ ხელისუფლებას შორის სამ მუზეუმთან დაკავშირებით და დავსახავთ თანამშრომლობის გზებს იმისათვის, რომ ის მდიდარი ფონდები, რომელიც ამ მუზეუმს აქვს, გამოიფინოს და იყოს როგორც მუდმივი, ასევე დროებითი გამოფენები. Ჩვენ სრული მზაობა გამოვხატეთ, რომ მუნიციპალიტეტს ამ მიმართულებით ხელს შეუწყოთ. დღევანდელ გამოშვებაში გაგაცნობთ ოზურგეთში მცხოვრებ საკმაოდ საინტერესო ადამიანს. პროფესიული მასწავლებელი, ინჟინერი, IT სპეციალისტი და სამოქალაქო აქტივისტი. ნახეთ ლევან ღლონტის პორტრეტი ჩვენს ობიექტივში. ლევან ღლონტი. წინა ცხოვრებაში იურისტი, ახლანდელ პეონდელ დღეს ვარ IT სპეციალისტი, პროგრამისტი, ინჟინერი, ამის გარდა რაღაც კიდე სხვა რაღაცებსაც ვითავსებ ვარ, რასთავარია მამა და ამ ყველაფერთან ერთად ძალიან დიდი სიამოვნებით ვარ ჩართული სამოქალაქო აქტივიზმში. ჩემი ცხოვრება ყოველთვის იყო დაკავშირებული ორ მნიშვნელოვან რაღაცას. ერთი არის საგანმანათლებლო პროცესი და მეორე არის ზუსტად სამოქალაქო სფეროსთან შეხება. ძალიან დიდი ხნის ისტორია მაქვს არასამთავრობო ორგანიზაციებში მუშაობის. ძალიან პატარა ვიყავ, როდესაც მუშაობა დავიწყე ერთ-ერთ სახელგანთქმულ არასამთავრობო ორგანიზაციაში. იმის შემდეგ მომწევს და მომწევს ლაიტმოტივად ეს მიზეზი, რაც შეიძლება იყოს თუ რატომ ჩავერთე, ეს შეიძლება იყოს ალბათ ჩემი ხასიათი და გარემოებაც, რაც რაღაცნაირად პროვოცირებას ან გამოწვევას აკეთებს, რომ რაღაცა იმის გარდა, რომ მე ჩემი პირადი, ჩემი ვიწრო რაღაცა საკითხები ვაგვარო, ამის გარდა მაქვს იმის შესაძლებლობა და საჭიროებასაც ხედავ, რომ აქტივისტის თვალსაზრისითაც რაღაცები ვაკეთებ. ერთი მომენტი მახსენდება, ან ორი, როდესაც ჩემი ბავშვობის მეგობრებმა ამაზე მომწეს ჭყალებში შენიშნა, რომ ლევან არ გეკადრება ასეთი სიტყვა უნდა თქვა, ტინგიც. სერიოზული კაცი ხარ, სერიოზული ადამიანი ხარ და იქ რაღაცები გამოსვლა და პლაკატების ხელში დაჭერა და რაღაცების სახელი არ შეგშვენეს. სხვა არ მახსენდება, რომ ვინმეს რაიმე ესეთი უარყოფითი დამოკიდებულება გამოეხატოს, ან თავსიკავებენ, ან არ არსებობენ ისეთი ადამიანები, რომელსაც არ მოწონდა. პირიქით ყოველთვის ვინც მეხმაურება, ხოლმე მათ შემთხვევაში მეხმაურო იმით, რომ ძალიან კარგია, რომ ამას აკეთებ, ძალიან კარგია, რომ რაღაცა მოძრაობა არის, რაღაცა პულსი იგრძნობა, ხო? და კიდე რა მომენტია, იცი? რამდენიმე ადამიანისგან მიგზნია, რომ აი ჩემ საქმესაც შენ აკეთებ. როგორც ყველა გურული, მეც მაქვს რაღაცა ისეთი ჩემი შეხედულებები გლობალურ პოლიტიკაზე და ამის შესაბამისად ვფიქრობ, რომ დიდ პოლიტიკაში არ არსებობენ მტრები, არ არსებობენ მეგობრები, არსებობს გლობალური ინტერესები და არსებობენ ღირებულებები. აუცილებლად ჩვენაირმა ქვეყანამ აუცილებლად უნდა ნახოს მისი პარტნიორი ღირებულებითი და აუცილებლად უნდა ნახოს ღირებულებებთან ერთად აი გლობალური ინტერესების შესაბამისი პარტნიორი. ჩემი აზრით ყველაზე უფრო მეტად ამ ორი კრიტერიუმით ჩვენთან არის ზუსტად ევროკავშირი და დასავლური სახელმწიფოები, ევროკავშირი და ამერიკა. რუსეთი სრულიად გამორიცხულია, არასდროს ისტორიის არც ერთ ეტაპზე არ ყოფილა ჩვენი პარტნიორი. შესაძლებელია რაღაცა პერსპექტივაში ჩვენ რაღაცა დროის შემდეგ ჩვენ განვიხილოთ, რომ შეიქმნას სხვა ალტერნატიული მიზიდულობის ცენტრები, თქო აღმოსავლეთის მიმართულებით. შესაძლებელია, მაგრამ ამ ეტაპზე დღევანდელ დღეს მხოლოდ და მხოლოდ დასავლეთით არის ჩემი აზრით ეს პარტნიორების საძებნი ნაპოვნია.
და ჩვენი სამოქმედო გზა უნდა იყოს ის რომ აბარდონებთან უფრო მეტად რაც შეიძლება ახლოს და ახლოს უნდა მივიდეთ. თავარი ღირებულება დასავლური ცივილიზაციის არის ჩემი აზრით ადამიანი. ადამიანის ირგვლივ უნდა იყოს ყველაფერი მოწყობილი. აი მათ შორის აღმოსავლელებისგან მაგალითად აღმოსავლელები უფრო შეიძლება დაფიქრდნენ თავიანთი საზოგადოების ისე მოწყობაზე, რომ სახელმწიფო პირობითად შესაძლებელი უფრო მაღალი ღირებულება იყოს პირობითად ჩინელისთვის, ვიდრე დაუშვათ მისი პირადი რაღაცა. ხო, დასავლელები ჩემი გამოცდილებით პირიქით ჯერ მე ვარ, ჩემს ირგვლივ ჩემი ოჯახია და ამას უნდა ემსახურებოდეს სახელმწიფო. ეს არის მათი ღირებულებათა სისტემა ძალიან ზოგადად. საბჭოთა ადამიანი, ალბათ რომელია, ხო, ეს ტერმინი, ხო, მოსოვეტიკუს. საბედნიეროდ ჩემი დაგვირგვებით ჰომო სოვეტიკუსები როგორც ასეთი ძალიან ნელა-ნელა მაგრამ მათი რაოდენობა იკლებს. პროფესიული მასწავლებელი ვარ, მაქვს ახალგაზრდებთან შეხება და აქედან გამომდინარე შემეძლო თქო რომ ახალგაზრდების აბსოლუტური უმრავლესობა არის პროდასავლური მისწრაფების, პროდასავლური შეხედულებების მატარებელი. უფროს თაობაში შედარებით შეიძლება მეტი სენტიმენტები არსებობდეს ამ ყოფილი საბჭოთა კავშირიდან გამომდინარე ამ რუსული სამყაროს, რუსული მშვიდობის, რუსკი მირის მიმართ, მაგრამ ჩემს ირგვლი და საზოგადოება სანაც მე მიწევს შეხება თანდათან მცირდება. ყველაზე მეტი პრობლემა ჩემი აზრით არის მაინც საგანმანათლებლო სისტემაში სამოქალაქო განათლების არაჯეროვნად მიცემის გამ. ანუ ზოგად საგანმანათლებლო სკოლებში ჩვენ არ ვზრდით მოქალაქეებს. არ ვაძლევთ პატარა ბავშვებს შესაბამის მოცულობის სამოქალაქო განათლებას, რომ ისინი იმაზე უფრო უკეთესი მოქალაქეები ჩამოყალიბდნენ, ვიდრე დაუშვათ დღესაა, ხო? ხალხო გვინდა, რომ უფრო უკეთესი მოქალაქეები ყავდეს. სამწუხაროდ, მაგ არის საკმაოდ ესეთი დიდი ჩავარდნა ჩემი აზრით. ეს ჩვენი მოძრაობა მართლაც განსხვავებულია რითი, ანუ რამდენიმე ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებული შეიძლება ითქვას ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა პროფესიაში ვსაქმიანობთ, სხვადასხვა რაღაცებს წარმოადგენთ, ვნახეთ საერთო რამას გაგოერთიანა. ეს არის კლასიკური NGO. ჩვენ ვართ უმეტესწილად მაინც მოხალისეები, მოხალისეობრივად ვახორციელებთ ჩვენ საქმიანობას, უმეტესწილად შეიძლება ასე ითქვას და გვაქვს საერთო კონკრეტულად ჩამოყალიბებული რაღაც ღირებულებების სისტემა, რომელშიც ერთმანეს ვემთხვევით. მე ვერ წარმოვიდგენ ყოველ შემთხვევაში, რომ აი შევედით ევროკავშირში და უნდა გავჩერდეთ. არა. არავითარ შემთხვევაში, ანუ ეს არ იქნება ისეთი, რომ აი თქვათ მივაღწიეთ, გადავკვეთეთ ფინიშის ხაზზე და იქ მოგებული ვარ და უნდა ავწიოთ დროშები. არა, არავითარ შემთხვევაში. ცივილიზაცია არ ჩერდება, პროგრესი არ ჩერდება. ჩვენ უბრალოდ ამ პროგრესის მატარებელს უნდა წამოვეწიოთ და მათთან ერთად უნდა გავაგზავნოთ პროგრესი. ანუ ჩვენ უნდა გავხდეთ რაღაცა საკითხებში, შეიძლება ლოკომოტივი იმ დასავლური მიმართულების, რაღაცა საკითხებში მათ ავედევნებით, მათ უკან ვიქნებით რაღაც საკითხებში, აი არ უნდა გავჩერდეთ. მე იმას არ ვფიქრობ, რომ აი რო შევალთ ჩვენ რაღაცა კავშირში, რაღაცა ბარიერს გადავლახავთ, რაღაცა საკანონმდებლო რაღაცებს მოვაწესრიგებთ, ხო? უნდა დამთავრდეს. არა, არავითარ შემთხვევაში. ჩვენ კიდე უფრო მეტად უნდა გავაგზავნოთ. ეს არის სოფლიოს თანამედროვე ეკონომიკის ერთ-ერთი ფუნდამენტური პრინციპი, ხო, გაჩერდით დამთავრებული. ყინვარივით ვერ გავჩერდებით, ერგივით უნდა ვიყოთ, უნდა ვიმოძრაოთ, რაც შეიძლება მეტი და მეტი. ახლა კი ჩვენს ეთერში სტუდია ვაშინგტონის დროა. ეს ვიდეო 2022 წლის ზაფხულშია გადაღებული. მიუხედავად მწვავე ტკივილებისა, 9 წლის ვერონიკა ცდილობს, რომ ხელი გაამოძრაოს. ბავშვი ნათესავებთან ერთად თავშესაფარში იყო. მთელი ოჯახი ერთად იმალებოდა, 9 ადამიანი. თვითმხილველების თქმით, თავშესაფარს სატანკო ჭურვი მოხვდა.
Veronica Vuhledarshi, Donbasis regionshi, ojakhtan ertad tsxovrobda. Dabomba 2022 წლის აპრილში დაიწყო. Ოჯახის 9 წევრთან ერთად გოგონა საცხოვრებელი სახლის ბუნკერში იმალებოდა. Veronikas bebia babua dabombvisas gogonas sakutari sxeulit itsavdnen. Gogonas bebia babua bizebi da deidebi qela gardaitsvolnen. Kholod tavad gadarcha. Babusha Nina bola. Bebia Nina da babua Antoni ikiqnen. Deda ar makhsus. Deida Ania da bizaulehits ikiqnen. Tu olehi ariqo. Veronika savad mqopashi kritikum dgomareobashi tavshi ch'uruis fragmentebit miiqvanes. Man randomime tve gaatara Lvivis pirveli sametitsino gaertienebis tsminda Nikolozis bavshta savadmqoposhi, sadats khelakhla istavla siaruli, sagnebis daqera da khimili. Lvivis pirveli sametitsino gaertieneba sametitsino jgupia, romelits randomime savadmqoposgan shedgeba. Is Ukrainashi ert-erti udidesi sametitsino tsentria. Omis shemdeg mats reabilitatsio tsentri da pediatriuli reabilitatsiis ganqopileba gaxsnes. Კორნალობიდან ერთი წლის შემდეგ ვერონიკა კვლავ მიდის საავადმყოფოში, რათა ის ადამიანები მოინახულოს, ვინც გადაარჩინა. დღეს ვერონიკა მინდობით აღზრდაშია და სკოლაში დადის. Ერთი წლის წინ ეს ყველაფერი მისთვის წარმოუდგენელი იყო. აქ ყველას ვიცნობ, მეგობრები მყავს, ეს უბედნიერესი დღეა. Veronica ერთ-ერთია იმ 350 ბავშვიდან, ვინც რუსული დაბომბების გამო მძიმედ დაიჭრა და ამ საავადმყოფოში მოხვდა. Igor Koshivka, სარეაბილიტაციო ცენტრის დირექტორის მოადგილე, ამბობს, რომ პირველი სამედიცინო გაერთიანება ცდილობს საჭირო აპარატურისთვის $950,000 შეაგროვოს. Adre, წელიწადში 600-მდე პაციენტი გადიოდა რეაბილიტაციას. Ახლა გაფართოების წყალობით 1200-მდე პაციენტის დახმარება შეგვიძლია. UNICEF-ის მონაცემების მიხედვით 1000-ზე მეტი უკრაინელი ბავშვი დაიჭრა და 525 მოკლეს მას შემდეგ, რაც რუსეთმა უკრაინაში ომი დაიწყო. ომელიან ოშჩიდლაკი, მარია მუგრახელიძე, ამერიკის ხმა. Trebuie să te sul, e si omem, mă mol și a hotărâm de gemște, băbit, carcă te pțandebădit.